დღეს მიმდინარეობს შენობის გადახურვის ფილის მოწყობის სამუშაოები. ამ ეტაპით 14 სართულიანი საცხოვრებელი კორპუსის კინაბეტონის სამუშაოები დასრულებულია. პროექტის მშენებლობა მიმდინარეობდა დაგეგმილი გრაფიკის შესაბამისად და რაც სავარია უსაფრთხოების მოვლების სრული დაცვით. დომუსი არის კომპანია, სადაც აქცენტი კეთდება არა მხოლოდ ვიზუალურ მხარეზე, არამედ ხარისხზეც. აქ თქვენ შეხვდებით იერსახისა და ხარისხის იდეალურ შერწყმას. და რაც ყველაზე მთავარია, ვინაიდან საქართველო იმყოფება სეისმურად აქტიურ ზონაში, ჩვენი შენობის კონსტრუქცია გათვლილია ცხრაბალიან მიწისძვრაზე, ამიტომ დომუსის ყოველ მომინადრეს შეუძლია მშვიდად დაიწინოს.